მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, მე ვარლამ წიკლაური ვარ. ევროკავშირის საბჭომ განიხილა ასოცირებული ქვეყნების უკრაინის, საქართველოსა და მოლდოვის განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. განხილვის შედეგად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ სამივე ქვეყნის განაცხადი გადაეგზავნოს ევროკომისიას, რითიც დაიწყო საქართველოს განაცხადის განხილვა. მივესალმებით საბჭოს გადაწყვეტილებას, ეთხოვოს ევროკომისიას ევროკავშირის წევრობაზე საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინის მიერ წარდგენილი განაცხადების შესწავლა, წერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ ტვიტერში. მთავრობის მეთაური საბჭოს ამ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებისათვის მადლობას უხდის. ჩვენს ურთიერთობებში ეს ახალი ეტაპი გვაძლევს მოტივაციას გავაგრძელოთ ჩვენი რეფორმების დღის წესრიგი, აცხადებს ირაკლი ღარიბაშვილი. Процедурис михედვით ევროკომისია წარადგენს მოსაზრებას ქვეყნების მზაობის შესახებ და რეკომენდაციას ევროსაბჭოს გაუგზავნის. აღნიშნულთან დაკავშირებით საქართველოს ვიცე-პრემიერმა, საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ისაუბრა დავით ზალკალიანის შეფასებით, ევროკავშირში გაწევრიანება რთული პროცესია და ამისთვის ჩვენს ქვეყანას ბევრი მუშაობა მოუწევს. ეს არის ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მზადების პირველი უსერიოზულესი ნაბიჯი და შეიძლება ვთქვათ, რომ სამი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მზადების პროცედურა დაიწყო. პროცედურის შემდეგი ეტაპია ევროკომისიის მიერ გამცხადებელი ქვეყნის მზაობის შეფასება, რის შემდეგაც ევროკავშირის საბჭო წევრი ქვეყნები ერთხმად მიიღებენ გადაწყვეტილებას ამ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების და შემდეგ უკვე მოლაპარაკებების პროცესის დაწყების თაობაზე. ის ფაქტი, რომ ევროკავშირს ასეთი მყისიერი რეაქცია ჰქონდა ასოცირებული ქვეყნების განცხადებაზე, კიდევ ერთხელ ადასტურებს ევროკავშირის მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნების სუვერენული უფლებისადმი შეუერთდეს ევროპულ ოჯახს. საქართველო განაგრძობს ქვეყნის წინაშე არსებული ამოცანების შესრულებას და პირველ რიგში ეს ეხება ასოცირების შეთანხმების შესრულებას, რომელიც ევროკავშირთან ურთიერთობების საბაზისო ჩარჩო და ევროინტეგრაციისთვის აუცილებელი რეფორმების გზამკვლევია. ევროკავშირის საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება შეაფასეს ქართული ოცნების დეპუტატებმა. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ჩვენ ვართ ევროპული ოჯახის წევრი სახელმწიფო და იმედოვნებენ, რომ ქვეყნის განაცხადი ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად დადებითად გადაწყდება. ევროკავშირის ელჩების საბჭომ გადაგზავნა საქართველოს მიმართვა უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად გაუგზავნეს ევროკომისია, სადაც დაიწყება შემდეგ შეფასება ჩვენი განაცხადის. ეს კარგი ამბავია, იმიტომ რომ ოფიციალურად ფაქტობრივად ევროკავშირმა დაადასტურა მიიღება ჩვენი განაცხადის და სამივე ქვეყნის განაცხადი ერთიან პაკეტით იქნება განხილული. ჩვენ ვართ ევროპული ოჯახის წევრი. როგორც ჩვენი ყოფით, მენტალიტეტით, სულიერად, გონებრივად ყველაფრით ვართ წევრი და ამისათვის ჩვენ გვჭირდება ერთის მხრივ, რომ უკვე რეალურად და ოფიციალურად ვიყოთ ევროკავშირის წევრები, ამასთან ერთად ის დაახლოვება, როგორც ეკონომიკურ, სოციალური კუთხით, კიდევ უფრო გაძლიერდეს, რომ ეს უკვე იგრძნოს თითოეულმა მოსახლემ ეკონომიკურ მდგომარეობის კუთხით. ახლა კი გავიგოთ, რა ხდება უკრაინაში. რუსულმა საბრძოლო თვითმფრინავებმა ქალაქ სუმში, ავიაიერში დასახლებულ კვარტლებზე მიიტანეს. სალქო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თქმით, დაბომბვის შედეგად 10-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ბავშვებიც არიან. პუტინის რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ ავიაციის სამხედრო ოპერაციას არაკეტო დარტყმებით განაგრძობს. ჟიტომირის ოლქის ქალაქ ჩერნიახოვში რუსულმა საოკუპაციო ძალებმა ნავთობაზა დაბომბეს, გავრცელდა დაბომბვის ამსახველი ვიდეო მასალა. აღდგაში ნავთობაზა და სასურსათო მაღაზია რუსული ავიაციის სამიზნეში მოექცა. უკრაინის შეიარაღებული ძალები კიევთან ახლოს საოკუპაციო ძალების ორი საბრძოლო თვითმფრინავის ჩამოგდების შესახებ იუწყება. უკრაინელმა ოკუპანტების კოლონა გაანადგურეს კიევთან ახლოსაც, ფაქტის ამსახველი ფოტოები ტელეგრამ არხმა გაავრცელა. უკრაინის შეიარაღებული ძალები ასევე იუწყებიან, რომ რუსებმა კიევზე შტურმის მიზნით ძალები გადააჯგუფეს. გვიან ღამით უკრაინის პრეზიდენტმა ვიდეო მიმართვა გაავრცელა. ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს, რომ კიევში იმყოფება და არ სადაპირებს წასვლა. ზელენსკის თქმით, რუსეთის მიერ განადგურებულ ქალაქებს თავიდან აშენებს და ისინი გაცილებით უკეთესი იქნება, ვიდრე რუსეთის ყველა ერთად აღებული ქალაქი. ამასთან უკრაინის პრეზიდენტი ქვეყნის თავდაცვის გასაძლიერებლად საერთაშორისო მისიებში მყოფ უკრაინელ მშვიდობის მყოფელებს უკრაინაში იწვევს.
ოის ვეჩერნი კიევ. აი ღამის კიევი ჩვენი ოფისი, ორშაბათი საღამო. დღეს ჩვენი ბრძოლის, ჩვენი დაცვის 12 ღამეა. ყველანი ადგილზე ვართ, ყველანი მუშაობთ. ყველა იქ არის სადაც საჭიროა. მე კიევში ვარ. ჩემი გუნდი ჩემთან ერთად არის. ვრჩები კიევში, არ ვიმალები და არავის იმეშინი. უკრაინასა და რუსეთს შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი დასრულდა უკრაინის დელეგაციის თქმით. პოზიტიური შედეგი იქნა მიღწეული ჰუმანიტარული კორიდორების გახსნასთან დაკავშირებით, თუმცა ომის დასრულებისა და ცეცხლის შეწყვეტის საკითხზე ჯერ წინსვლა არ არის. რუსული დელეგაციის ხელმძღვანელმა კი განაცხადა, რომ მოლაპარაკებებმა მათი მოლოდინი არ გაამართლა მოსკოვის მიერ. წარმოდგენილ არცერთ ინიციატივას უკრაინულმა მხარემ ხელი არ მოაწერა და ვითარების დარეგულირებისათვის დაკავშირებული ყველა политикури документи განსახილველად კიევში წაიღო. Третий раунд переговоров завершился. Молапаракების მესამე რაუნდი დასრულდა. არის პოზიტიური წინსვლა ჰუმანიტარული დერეფნების ლოჯისტიკის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. იქნება შეტანილი ცვლილებები, რაც შეეხება საკვანძო პოლიტიკურ დღესწესრიგს, რომელშიც შედის ცეცხლის შეწყვეტა და საერთო საომარი მოქმედებების დასრულება. ინტენსიური კონსულტაციები გაგრძელდება. დღეს ის შედეგი, რომელიც ვითარებას საგრძნობლად გაუმჯობესებდა, ჯერ არ გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ კონსულტაციები გაგრძელდება. Мы сегодня долго обсуждали. Ჩვენ დღეს დიდხანს განვიხილავდით ჰუმანიტარული კორიდორების საკითხს, რომელზეც წინა შეხვედრის დროს შევთანხმდით, მაგრამ ისინი არ მუშაობდნენ ადგილზე უკრაინული მხარის გამო. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს კორიდორები ხვალ უკვე ამუშავდება. გავაგრძელეთ დისკუსია პოლიტიკურ სამხედრო ასპექტზე, მაგრამ ის საკმაოდ რთულად მიმდინარეობს და რაიმე პოზიტიურზე საუბარი ჯერ ნაადრევია. ჩვენ ჩამოვედი დიდი ოდენობა დოკუმენტებით, ხელშეკრულებებით. ვიმედოვნებთ, რომ პროტოკოლზე მაინც იქნება ხელი მოწერილი. უკრაინულმა მხარემ დოკუმენტები შესასწავლად წაიღო და ადგილზე ხელი არაფერს მოაწერა. ამ საკითხებს შემდეგ შეხვედრაზე დაუბრუნდებით. შეხვედრა ჩვენი მოლოდინები არ გაამართლა, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ შემდგომში უფრო საგრძნობ ნაბიჯს გადავდგამთ წინ. კიევი ვოლოდიმირ ზელენსკისა და ვლადიმერ პუტინის პირდაპირ მოლაპარაკებას ითხოვს. ამის შესახებ განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრმა დმიტრო კულებამ გააკეთა. ჩვენს პრეზიდენტს არაფრის ეშინია, მათ შორის არც პუტინთან პირისპირ შეხვედრის. თუ პუტინსაც არ ეშინია, მოვიდეს შეხვედრაზე, დასხდნენ და ილაპარაკონ, განაცხადა დმიტრო კულებამ და თქვა, რომ ამის შესახებ რუს კოლეგა სერგეი ლავროვს თურქეთში შეხვედრისას პირადად ეტყვის. ჩვენ დიდი ხანია ვითხოვთ მოლაპარაკებას უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდომირ ზელენსკისა და ვლადიმერ პუტინ შორის, რადგანაც გვესმის, რომ სწორედ ის იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას, განსაკუთრებით ახლა. ეს საიდუმლო არ არის. ჩვენს პრეზიდენტს არაფრის ეშინია, მათ შორის არც პუტინთან პირისპირ შეხვედრის. თუ პუტინსაც არ ეშინია, მოვიდეს შეხვედრაზე, დასხდნენ და ილაპარაკონ. ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი, გერმანია და გაერთიანებული სამეფო პირობას დებენ, რომ უკრაინაში არაპროვოცირებული და გაუმართლებელი შეჭრისთვის რუსეთისთვის საფასურის გაზრდას კვლავ გააგრძელებენ. პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ამ საკითხზე დახურული ვიდეო კონფერენცია გამართა ემანუელ მაკრონთან, კანცლერ ოლაფ შოლცთან და ბორის ჯონსონთან. ლიდერებმა ხაზი გაუსვეს ურყევ ძალის ხმევას, რომ განაგრძობენ უკრაინისათვის უსაფრთხოების, ეკონომიკური და ჰუმანიტარული დახმარების უზრუნველყოფას. ვიდეოკონფერენციის შინაარსი თეთრმა სახლმა გაავრცელა. პოლონეთი მოიერი შეთვით მფრინავების უკრაინაში გაგზავნას არ გეგმავს. ამის შესახებ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა. დიპლომატმა განცხადება მას შემდეგ გააკეთა, რაც შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა პოლონეთის მიერ მოიერი შეების უკრაინისთვის გადაცემას მწვანე შუქი აუნთო. ამის აუცილებლობა კი იმან გამოიწვია, რომ რუსულმა ავიაციამ იერიში ვინიცაში აეროპორტზე მიიტანა და უკრაინული სამხედრო ავიაციის განადგურების შესახებ ინფორმაცია გაავრცელა. უკრაინაში იარაღის მიწოდებას და ამისთვის საკუთარი ტერიტორიის გამოყენებაზე უფლების გაცემას არაპირებს უნგრეთიც. შესაბამისი აკრძალვა ქვეყნის პრეზიდენტის განკარგულებაშია გაწერილი. ჩვენ არ გავხსნით აეროპორტს და პოლონეთის თვითმფრინავები უკრაინის თავზე არ იომებენ. ეროვნული უშიშროების ოპერატიული შტაბის ხდომაზე შევაფასეთ ვითარება და გამბობა ქვეყნე განკარგულება, რომელშიც მითითებულია, რომ უნგრეთის ტერიტორიიდან უკრაინაში იარაღის მიწოდება დაუშვებელია. საბრძოლო მოქმედებები სულ უფრო უახლოვდება უნგრეთის ტერიტორიას. ჩვენ ვცდილობთ ომის შეჩერებას და ვუწყობთ ხელს იმ მოლაპარაკებების პროცესის დაწყებას, რომლებიც მშვიდობას უზრუნველყოფს.
აშკარაა, რომ ვლადიმერ პუტინს უკრაინის განადგურებისა და დატერორების გეგმა აქვს. ეს განცხადება გაეროში შეერთებული შტატების ელჩმა გააკეთა. მისი თქმით, ვაშინგტონი შეშფოთებულია იმის გამო, რომ მსოფლიო უნდა მოემზადოს წინ ძალიან გრძელი და ძალიან რთული გზისთვის. უკრაინელი მშვიდობიანი მოსახლეობის მკვლელობაზე სრული პასუხისმგებლობა რუსეთს დააკისრა გაეროში უკრაინის ელჩმა. Вновь подчеркнуть, что опасность We need Russia's Tubolo Ormaqiram ragas gvachvena, es isa rom ukraineli khalkhi arapirebs danebebas. Bev rus, batchoris bev rus jariskats arsurs esomi. Putini ashkarad mzadaris gastiros 1000obit rusi jariskats sisotskhre tavisi piradi ambitsiebis misaghtsevat. Qirebis ganmavlobashi vaptkhilebdit Moskovs rom amomis tsamoqebisas Ruseti sabolod upro susti gakhdeba da aradzlieri. Es ukve mtkitsdeba. უკრაინის ომი ისრაელისთვის შეხსენებაა, რომ ჩვენ გვყავს მეგობრები, მოკავშირეები, თუმცა ჩვენი უსაფრთხოება ყოველთვის მხოლოდ ჩვენს ხელში უნდა იყოს. ამის შესახებ ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა იარ ლაპიდმა განაცხადა. ისრაელის პირველმა დიპლომატმა აღნიშნა, რომ მისი ქვეყანა იტოვებს უფლებას სამხედრო გზით იმოქმედოს ირანის ბირთვული პროგრამის წინააღმდეგ. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი დმიტრო კულება ისრაელის ერთ-ერთ ავიაკომპანიას უკრაინის სისხლით გაჟღენთილი ფულის შოვნაში ადანაშაულებს, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიო სანქციებს უწესებს რუსეთს უკრაინაში მისი ბარბაროსული სისასტიკისთვის. ზოგიერთ ურჩევნია უკრაინის სისხლით გაჟღენთილი ფულის შოვნა. ეს არის ავიაკომპანია ელ-ალი, რომელიც გადახდებს იღებს რუსულ საბანკო სისტემა მირში და რომელიც სანქციების თავიდან ასაცილებლად არის შექმნილი. ეს ამორალურია და უკრაინა ისრაელის ურთიერთობებს აზიანებს, დაწერა დმიტრო კულებამ ტვიტერზე. ისრაელის ავიაკომპანია ელალიმ უარყო უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება, რომ გადახდებს რუსული საბანკო სისტემა მირის მეშვეობით უშვებს, რითაც გვერდსულის რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ საერთაშორისო სანქციებს. საქართველოს საელჩო უკრაინაში, გენერალური საკონსულო ოდესაში და საკონსულო პუნქტი ლვოვში განაგრძობენ საგანგებო რეჟიმში მუშაობას და საქართველოს მოქალაქეების დახმარებას. საგანგებო რეჟიმში მუშაობენ რუმინეთში, პოლონეთში, მოლდოვასა და უნგრეთში საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობები, აცხადებენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. საქართველოს მთავრობის დავალებითა და საელჩოების ორგანიზებით ხდება მოქალაქეთა გადაყვანა უკრაინიდან მოსაზღვრე ქვეყნებში და შემდგომ საქართველოში გამომგზავრება. ამ დროისათვის უკრაინიდან სხვადასხვა ქვეყნის გავლით საქართველოს 1000-ზე მეტი მოქალაქე წამოვიდა. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით და საგარეო საქმეთა სამინისტროსთან კონსულტაციით ჩვენ გავაკეთეთ საავტობუსო მიმოსვლა პოლონეთს მიმართულებით. ანუ მოქალაქეები მობრძანდებიან ლვოვში, სადაც ჯდებიან ავტობუსში გადაყავს საზღვარზე, სადაც უკვე პოლონეთში ჩვენი საელჩოს მიერ ორგანიზებულ ავტობუსში ჯდებიან ანალოგიურში და მიემგზავრებიან ქალაქ ვარშავაში. ოდესაში მუშაობს გენერალური საკონსულო, რომელიც ასევე ეხმარება მოქალაქეებს როგორც საბუთების გამართვაში, ასევე გადაადგილებაში. პოლიციის შეურაცხყოფა და დაპირისპირება მთავრობის ადმინისტრაციასთან. აქციის მონაწილეებმა პოლიციელებს შეურაცხყოფა მიაყენეს და სახეში ფქვილი შეაყარეს. სამართალდამცველებმა აქციის რამდენიმე მონაწილე ტერიტორიიდან გაიყვანა. ისინი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომას, რუსეთისთვის საქართველოს ცის ჩაკეტვას, ასევე რუსეთის მოქალაქეებისათვის სავიზო რეჟიმის დაწესებასა და ქვეყანაში პრორუსული მედიის გაუქმებას ითხოვდნენ. მანამდე კი მოძრაობა სირცხვილიას ორგანიზებით პარლამენტის შენობასთან აქცია გაიმართა. კახა კალაძე ბელიაშვილის ქუჩაზე უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად გახსნილ ჰუმანიტარული დახმარების პუნქტში იმყოფებოდა. თბილისის მერმა უკრაინელ ხალხს მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადა. ქველმოქმედებაში ჩართულ ბიზნესის წარმომადგენლებსა და მოქალაქეებს კი მადლობა გადაუხადა. ყველაფერს აკეთებენ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები, რომ მაქსიმალურად თავის შესაძლებლობის ფარგლებში გვერდში დაუბნენ და მხარი დაუჭირონ უკრაინელ დებს და ძმებს. ყველას გულწრფელად გიხდით მადლობას. სად წარმოდგენილია კომპანია არქის მიერ მოტანილი 500 ფუთი, ეს არის საკვები პროდუქტები, ჰიგიენის საგნები და ასე შემდეგ. ასევე კომპანია მაგნიტმა წარმოადგინა სხვადასხვა საშუალების დახმარების საშუალებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყველაფერი შეგროვდება და შემდეგ მოხდება უკრაინაში გაგზავნა.
უნდა ცენტრალური ხელისუფლების ჩართულობით. დავიწყეთ ბელიაშვილის 5 ნომერში შეგროვება მოქალაქეებისგან, ბიზნესისგან, არამალფუჭებადი პროდუქტების, ასევე ჰიგიენური პროდუქტების, ასევე საყოფაცხოვრებო პროდუქტების და ვაწვით ამას უკრაინაში დევნილებს და ასევე თვითონ უკრაინის მოქალაქეებს უკრაინაში. თბილისის მერიამ თავის განკარგულებით სრულიად უფასო გახადა ყველა ინფრასტრუქტურა, საგანმანათლებლო, სპორტული, ბიბლიოთეკები და ასევე მუზეუმები. გარდა ამისა, გამგებლები მუდმივად კავშირზე არიან სასტუმროებში გადანაწილებულ მოქალაქეებთან და მაქსიმალურად ცდილობთ, რომ მოუგვაროთ საყოფაცხოვრებო პრობლემით უკიასის წარმოშობა. თითოეული კომპანია, თითოეული ადამიანი, თითოეული ქართველი ვალდებულია, რომ მისი წვლილი შეიტანოს ჩვენი მოძმეერის დახმარებაში და ჩვენ ჩვენს მხრივ დაახლოებით 150,000 ლარის დახმარებას გაუწიეთ უკრაინას, დაახლოებით 100,000 ლარი ჩაურიცხეთ შესაბამის ფონდში, მერის ფონდში და საქველმოქმედო ფონდში და დაახლოებით 50,000 ლარის ჰუმანიტარულ დახმარება მოიტანეთ. ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს სერტილიჯიზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება. დროებით.